ყურში ჩაგანილი მეფე. ერთმანეთის მეზობლად ორი სამეფო გადაჭიმა. მამაცი და უშიშარი მეფე კარგად მართავდნენ თავის სამეფოებს. ერთმანეთზე უკეთესი სამეფოები ჰქონდა. თითქოს არაფერი ჰქონდათ გასაყოფი და სამთო. მაგრამ მაინც ვერაფრით მორიგებული. მუდმივი ქიშფი ჰქონდა. ერთხელაც მეფეებმა რაღაც მიზეზი გამონათეს და შეებრძოლნენ ერთმანეთს. დაამარცხა ერთმანეთი მეორე. შეიპყრო და ორმოში ჩააგდო. ტყვედ კი ჰყავდა აყალვანი თავისი მეტოქე. მაგრამ მაინც პატივისცემით ეპყრო. გუშაგებიც კი არ მოუყვანა. გაქცევას თვითონ ვერ შეძლებდა და დახმარებით არავინ დაეხმარება. გავიდა დრო. ერთმა ნაცნობმა კაცმა გადაწყვიტა, რომ ორმოში მყოფი მეფის ამოყვანა მივიდა ორმოსთან და ჩავდა. კარგ საქმეს ხომ ვიზამ, რომ ამოგიყვანო და გაგაპარო. ორმოში ჩავდებულმა მეფემ მადლობა გადაუხადა. ჩავდო კაცმა ორმოში თოკი. მოიჭიდა მეფე და ნელ-ნელა ორმოდან ამოდიოდა. ხო კარგი საქმე ვქენი, რომ ამოგიყვანე. ხელმწიფემ მადლობა გადაუხადა მხსნელს. მაგრამ მაინც ვერ ისვენებდა კაცი. კვლავ შეახსენა, ხომ კარგი რამე ჩავიდინეო. მადლიერი მეფე მხსნელს ჯილდოსაც დაჰპირდა. მაინც ვერ ისვენებდა კაცი. ცოტა ხანში ისევ ჰკითხა, რომ გადაგარჩინე, ხომ კარგი რამ ჩავიდინეო. ეცლიდა მეფეს, ვეღარ მოიდმინა და ხმამაღლა დაიძახა. სათხარც, მოდი ჩქარა, ამ კაცმა გამაპარაო. მალევე გვერდში გაჩნდა წვენი. გაგვირდა ორმოსთან ამოსული მეფე, რომ ნახა. ვერ გაეგო, რატომ არ უშველა თავს. მიხვდა, რომ მეფეს ის უცხო კაცი დაეხმარა. შეიპყრო ორივე. დაკვირვებულმა ჰკითხა მეფეს: რატომ გამოამშავნე თავი და რატომ არ გაიპარეო? მან უპასუხა: სანამ ამომიყვანდა, საყვედურით ამახსოვდა. მე რაღაც მიზამსო. ისევ ყოფნა მისჩემია. საშინელ ამ დამადლებულ გადარჩენასო.